გორის რაიონის სოფელ მერეთში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ კომენტარი გააკეთა. დეტექტივ გიორგი ბუხრაშვილის განცხადებით, პოლიციის მიერ იდენტიფიცირებულია მომხდარ ფაქტში მონაწილე პირები, რომელთა მიმართაც კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები განხორციელდება. გორის რაიონის სოფელ მერეთში დღეს ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ალასანიას სტუმრობას დაპირისპირება მოყვა, რის გამოც შეხვედრა ჩაიშალა. 2012 წლის 26 ივნის სოფელ მერეთში მოხდა ინციდენტი, რა დროსაც ადგილი ჰქონდა ფიზიკურ შეხვედრას. პოლიციის მიერ იდენტიფიცირებულია მოხდა ფაქტში მონაწილე პირები, რომელთა მიმართაც განხორციელდება კანონით დადგენილი ღონისძიებები.